რა გინდა ძმა? რაზე ეხმარი შენ ას პოლიციის ცხოვრებით და ბიჭო? შენ როგორ გაჩნდა? ეწვით ბოდიშით. ამას ესე გაუნათლე. რა ბიჭო? შენ რა ხდება ძმა ვაფშე? გეუნეთ, ჩემი სახლია, მე კიდე ცუდად მოგიდღებ. არ არის შენი სახლი, ეს არის ვაფშე რა არის ვაფშე რაღაც არის. აი ბიჭო გარე დაღამ. რა ბიჭო? გაიქეცი. რა? გაიქეცი, ბოლო ჯერ გეუბნები. კაი, ბიჭო. გაიქეცი. ბიჭო, წავედით. ბიჭო, დროზე მივიდე ახლა უფროსთან არ მაიწერე დროზე. გაჩერდი, ხელები მაღლა დროზე. შევიდა ხარ. შევიდა ვარ ძმა. მოდია! ფოტო ვარ. ფოტო გავიარე ამაში. ძმა! ფოტო და რა ხმები ისმის დაბლა? რა სრული ხმები ისმის? ეწამ ამას დაეცი თავი დავანებო. გაიქეცი. უფროსო, ვიღაცა მომდევს. მიმოგდევს კაცო. კამერებში გადახედეთ. რა უნდა რა კამერები გაყავშე ფარკუბში. რა დაბლა. წადი კაცო, წადი, მის სახლი გაათვალიერე. დიახ და არაფერი არ არის, არა ვიცი. გაჩე ბიჭო. გაჩე ბიჭო, გაჩერდი. გოდი რა, გოდელი ხო კაცო. უშავე წადი კაი ხო, იპატრულია ცოტა ხანი. ავი პატრულია. ეს მოდი აქ. ბიჭო, გაჩე. ბიჭო, რა უფროსა. საკეთებდი და ბიჭო, რატო დამფიხას იქ და უკვე. იარაღი დადე. გაჩერდი. კაცუდა. ორი. რა რასაკეთე? მიშველეთ, ბიჭო, მიშველეთ. გაგიჟდა. გაგიჟდი, ბიჭო. აქ სადა გავაკეთე? შენ პარალელურ სამყაროში ხარ. რა პარალელურ სამყაროში ვარ, ძმა? დაგახჩო ვიყავი აქ ცოტა ხანი. ოი. ბიჭო, ეხლა ბიჭო, მგონი დავიხჩე თუ სად ვარ? აი, იარაღი აღარ მაქვს, ვაფშე არაფერი აღარ მაქვს. ვინ ხარ ძმა? მე წიმონი ვარ. წიმონი არა ისა ხარ, ვინ ხარ თქო? მაგას ჯერ ვერ გაიგებ და ჩემს სახეს ვერ დაინახ. გამოდი. მოდი დათუნა, მოდი. რა დათუნა, ჯერ ერთი დავითი. რა გინდა ძმა? გაიხედე სად ხარ შუა ოკეანეში. ბიჭო, ეხლა წავები შუა ოკეანეში. აი წინ ის არის მაგრამ წინა გადავა, ეხლა წავა. მან რო გადახვალ ადამიანები არ იქნებიან. ისა გიყურებ. აბა შენ იცი. ბაბიში ბიჭო სახლიდან. წამწვი. ახლა გავედი. ის რა ქონდა ტიპი? აშენებული სხვა ზღვაში. ოი. წავედი, აუღა ხასანო გადავს. წავედი, წამო, წადი. წავედი დროზე აქედან ვაფშე ეს მაინც ვინ იყო? ვინ ყველაფერი იყო ჯერ. პარალელურ სამყაროში არა იქავარ ძმა, აი ხა უყურე ადამიანებთან გავიდა, ეგრევე უფროს დაუყურე. კიდევ კაი ძმა, მაგრამ კიდევ კაი მატყუებდა ძმა. მართლა რომ გავიჩიტო. პარალელურ სამყაროში შანსი კი მოვიგა, მაგრამ. 80. ოღონდ ეგ გამოვცულე. სადაა ეგ არის? დასუნა. მე ვიტყვი. სადაა? ვაფშე ანუ სადაა რა, ანუ ვიცია ჩვენ ქალაქში ვარ, მაგრამ ესეთი რამე პირველად ხდება, ძმა, ვაფშე ვინმეს გადაგხდიათ ესეთი რამე? რა ხდება? აქ რა სასახლეა შენ. იქ ხალხი არის. თუ სახლებია აშენებული, ხალხი არის. ალბათ, ან შეიძლება ძველია. ჯერჯერობით არავინ არ ჭერს. მე მთლიან სამყაროს მოსპო. მე იყო ეს. რა ხდება? ჩვეულებრივ დილაა ძმა და აი, ბიჭო, გაგოებო. რა, ძმა. წადი, ძმა. რა გავი? რა ხდება რა? ყველა რაღაცა წოიძახეთ. აფაფაფაფაფ. საღამო განყოფილებაში გამივიდე სასწრაფოდ, არაფერ. ყველა რაღაცას იძახის. თუ სკოლაზე ვინმე არ არის, იმან განყოფილებაში მივალ და კომპიუტერზე იქ ამის დავუკავშირე. რა ხდება ძმა? აფაფაფაფაფაფა. რა გავიქცეთ, რა ყველა დონეზე გაიქცეთ სატო. მანქანა. მოდი, დევით, მოდი. მაქრო. მოვიდი განყოფილებაში. ბიჭო. არავინ არა. კომპიუტერი გამორთულია. უბრალოდ თანავია. უბრალოდ ეს გამორთულია. რა გამდება ჩემი კაი ის არის ის ვერ წავიხდი ის ღამე მოქმედებს სულ. ახლა გამდება და დამეხავს გამოვა ხა გარეთ. დასუნა. მეგობრებო, აი გაყურებენ ტელეფონი მოგვიდე. უბრალოდ. გაიქეცი დავით. რა უბრალოდ? გაიქეცი. მოდი. მე ხა ბიძმა ღამეა, შო გამოდის ეხა ის. მოდივარ დავით. გოგვადი ბიჭის ყვით რატო ლაპარაკობ? კარგად ხართ? უკვე გამოვიხედე. რა ალბათ? გაჩი ძმა. ვინ ხარ ძმა შენ ვაფშე? მე აი ხა გაიგე. ბა! რა? იერარქია ავიღო სასწრაფოდ განყოფილებიდან. ეს ვიღაცა მოუცნობი არსება. არსება ვაფშე თუ ადამიანია ვერ გავიგე. მე მეთქი უფროსია, ხო?